სპორტფესტზე ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებაზე ვისაუბრებთ. ასეთი ხასიათის ღონისძიება არ გამართულა ამ მასშტაბით საქართველოში აქამდე. მისი ორგანიზატორი რეზი პეტრიაშვილია ჩვენი სტუმარი და გვეტყვის დეტალებს უფრო დაწვრილებით. ძალიან დიდი მადლობა რეზი, რომ ჩვენთან ხარ დილიდან. რა არის ღონისძიების მიზანი, იდეა, ასე რომ ვთქვათ? გამარჯობა, მოვისალმები მაყურებელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ესე იგი, ჩვენი ღონისძიების იდეა წამოვიდა ჩემი ცხოვრების სტილიდან, გამომდინარე იქიდან, რომ მე ბავშვობიდან სპორტში ვარ ჩართული 6 წლიდან და ძალიან ახლო არის ეს სფერო ჩემთვის და ყოველდღიურ ცხოვრებაში ძალიან აქტიურად ვარ ჩართული სპორტში. შემდგომ უკვე არაერთი წვრილი სპორტული ღონისძიების ორგანიზებას ვახდენდი და აი ცოტა ხნის წინ მომივიდა იდეა, რომ აუცილებელია, არ არსებობს სივრცე, სადაც სპორტული ორგანიზაციები ერთად შეიკრიბებიან, წარადგენენ თავის თავს, მოყვებიან თავის მიღწევებზე, ისტორიაზე, მნიშვნელოვან ამბებზე, ასევე დღევანდელ რეალობაზე, სად შეიძლება ვთქვათ ბავშვის მიყვანა, სად შეიძლება ამ სპორტის უფრო სიღრმისეულად გაცნობა და ასევე სპორტსმენები, რომლებიც წარმოადგენენ თავის პროფესიას, თავის საქმეს. ეს ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილია, როცა ის ადამიანი გიზიარებს თავის გამოცდილებას, რომელიც ამ სფეროში მოღვაწეობს. ასე რომ ეს ყველაფერი გავაერთიანეთ, მივეც ფესტივალის სახე, გარდა სპორტული აქტივობებისა, აქ ბევრი სხვადასხვა ღონისძიება იქნება გაერთიანებული და რაღაცა კარგი განწყობით გვინდა სტუმრებს და ახალგაზრდობას, თუ უბრალოდ მოყვარულებს, რომლებიც შეიძლება ეხა უბრუნდებიან თავის ბავშვობის სპორტს ან ახალ აღმოჩენებს აკეთებენ, მივიღოთ, გაუმასპინძლდეთ და კარგი საინტერესო სიახლეები შევთავაზოთ. ძალიან საქართველოს ცნობილია ზოგადად, რომ სპორტის მასობრიობა იქნება, თქვათ, ეს გუნდურ სახეობებში თუ ინდივიდუალურ სახეობებში. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის, როგორც პროფესიულ, ისე სამოყვარულო დონეზე, ალბათ ერთ-ერთი მიზანი ამ იდეის ის არის, რომ უფრო მასობრივი გახდეს და საინტერესოა ისიც, რომ თქვათ, რაღაც ერთი ასაკობრივი კატეგორიისთვის განკუთვნილი ეს ღონისძიება არ იქნება ახსენეში, რომ ის ადამიანებიც, თქვათ, ვინც ახლა შეიძლება სულული გაუშვნენ და უბრუნდნენ ბავშვების სახეობას, მათთვისაც საინტერესო იქნება ეს ღონისძიებები, რომლებიც გამართა. კი ბატონო, იდეა ეს ორ მიმართულებად გავყავით ამ ნაწილში. ერთი არის პანდემიის დროს შედარებით ნაკლებად აქტიური ახალგაზრდები და ბავშვები გამომდინარე ამ ჩაკეტილობისგან, რომლებიც მოწყდნენ ყოველდღიურ აქტიურ სპორტულ ცხოვრებას, და მეორე მიმართულება ისევ პანდემიის ფარგლებში, სადაც ბევრი ადამიანი სამოყვარულო სპორტით დაკავდა და რაღაცნაირად დაუბრუნდა შეიძლება ძველ თავის სპორტებს. შესაბამისად ორივე მიმართულება მოითხოვდა იმას, რომ რაღაცნაირად წახალისება მოხდარიყო და როგორც ვთქვათ, უფროსებისთვის, ისე ბავშვებისთვის შევქმენით ის გარემო, სადაც კარგი სტიმულირება მოხდება სპორტული ცხოვრების თავიდან დაწყების თუ მეტად გაღვივების. რაღაც ტექნიკურ საკითხებზეც რო ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, თარიღები, როდის გამართება და სად გამართება ეს ღონისძიება და საინტერესო არის თვითონ უშუალოდ დღისგან რიგით, ვთქვათ, რომელი საათიდან შეიძლება სურველებს რომ მოვიდნენ და ჩაერთონ რაღაც სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებში. კი ბატონო. ესე იგი, ჩვენი ფესტივალი გამართება 22 და 23 ოქტომბერს დედაენის ბაღში. 12 საათიდან უმასპინძლდება სტუმრებს, დაბნელებამდე იქნება, ეს არის დღის ღონისძიება. ძალიან კარგი ამინდებია და ოქტომბრის მეორე ნახევარში მზიან სასიამოვნო, ესე იგი, ამინდებს დაემთხვა ეს ყველაფერი და ძალიან კარგია. თვითონ რაც შეეხება ღონისძიების გაშლას, რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი ნაწილი არის სპორტული მხარე, ეს არის კლასიკური სპორტების ზონა, სადაც გაერთიანდებიან ფედერაციები, კლუბები, გუნდები, სხვადასხვა სპორტული სერვისები და ორგანიზაციები. ასევე ჩვენ გვაქვს ესევე ეძახით საპიკნიკე ზონა, რომელშიც იქნება სპორტული აქტივობები, რომლებსაც მაგალითად პიკნიკზე წასვლის დროს ოჯახის წევრებთან თუ მეგობრებთან ერთად უკავდებით, რომელიც არ ითხოვს პროფესიულ უნარჩვევებს სპორტულს და უფრო არის გასართობი, დასასვენებელი და რაღაც გასახალისებელი. ასევე იქნება ბავშვების ზონა, სადაც საბავშვო სპორტული გართობები იქნება
იქნება. რა თქმა უნდა, კვების ზონა გვექნება დაახლოებით 7-მდე სხვადასხვანაირი კვების ობიექტით. გვექნება სპორტული არენა, სადაც ჩვენი მონაწილე ორგანიზაციები ჩაატარებენ სხვადასხვა სახის პერფორმანსებს. ეს იქნება ვარჯიშები, ეს იქნება თამაშები, ეს იქნება საჩვენებელი სპორტული სინქრონული აქტივობები, რომელიც თქვათ საინტერესოა გვერდიდან სანახავად თუ ახქმისთვის, რომ აი სხვადასხვა სპორტში როგორ ხდება სხვადასხვა პროცესები, რაც ვარჯიშის დროს შეიძლება იყოს და არა თამაშის დროს და დაფარული იყოს ესე გარეთვალისთვის. და ეგ არის, იდეა არის, რომ გაიხსნას ყველამ, დაინახოს შიგნით რა ხდება, როგორ ხდება და ამის მერე უკვე შეძლოს არჩევნის გაკეთება თუ თქვათ მეტი ინფორმაციის მიღება იმ მართულებით, რა მიმართულებითაც დაინტერესებულია ადამიანი. როდესაც გადავხედეთ აი მონაწილე ორგანიზაციების სიას, ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის ის, რომ თქვათ რაღაც ტრადიციულ სპორტის სახეობებთან ერთად, როგორც არის ფეხბურთის ფედერაცია, რაგბის კავშირი, წარმოადგენილი არის, რა თქმა უნდა, სხვა ეს ფართო მასებისთვის ცნობილი სახეობები არის ისეთ სახეობებიც, რომლებიც ნაკლებად იცის, ვთქვათ, თუნდაც სპორტის გულშემატკივარმა და არადა ძალიან გასართობია და ზუსტად ისეთი ღონისძიებებია, რომლებიც რაღაც ღიაცის ქვეშაც შეიძლება დაკავდე და სამოყვარულო დონეზეც ძალიან მარტივად შეიძლება რომ ჩაერთო. აი ამაზეც რო გითხრა, აი როგორი სახეობები იქნება წარმოადგენილი, რომლებიც ვთქვათ ნაკლებად არის ცნობილი საზოგადოებრივი? მაგალითად, ერთ-ერთი მიმართულება არის ახალი ფეხბურთისთან ასოცირებული, უფრო ტეკბოლი. 5 წელია ეს სპორტი არსებობს და აი საქართველოში ცოტა ხნის წინ დაფუძნდა როგორც ფედერაცია და აი ტეკბოლის პოპულარიზაცია მოხდება. ასევე ნორდიული სიარული არის ესეთი სპორტული მიმართულება, ისინიც იქნებიან წარმოდგენილი. აი იქნება ერთ-ერთი ქართული ბრენდი, რომელიც აწარმოებს ქართულ როლიკებს და მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და კარგი არის, რაღაც გამორჩეული ჩვენი გამომფენი არის, ჩვენი მონაწილე არის ღონისძიების. რა ვიცი, აი ვეცადეთ მაქსიმალურად როგორც კლასიკური და ტრადიციული სპორტები შემოგვეყანა, ასევე როგორც თქვი, აი ახალი სპორტებისთვის მიგვეცა საშუალება, რომ მეტ ადამიანს შეხებოდნენ, მეტ ადამიანს მიიღოთ ინფორმაცია. და ჩემთვის საინტერესო იყო ის ნაწილიც, რომ დღის მიწურულს უკვე საღამოსკენ იქნებიან სპიკერებიც, რომლებიც რაღაც უშუალო კომუნიკაციაში შევლენ იქ დამსწრე ადამიანებთან და ალბათ გააცნობენ თავიანთი სპორტის სპეციფიკას, რაც თავის მისის შესახებ მოუყვებიან, რომ რატომ მაინც და მაინც ეს სპორტი და რატომ უნდა გაყვნენ მას, უფრო ღრმად გააცნობენ იმ სახეობას, რომელსაც თავად მისდევენ და რომელსაც მუშაობენ. რა შეეხება სპიკერები ფიქრობ, რომ აი ესე მაგ მიმართულებით, რა მიმართულებითაც შენ მოყევ, მთელი დღის განმავლობაში იქნებიან ფედერაციები და ეს ორგანიზაციები წარმოადგენენ თავის სპორტსმენებს, ვინც ადგილზე მოუყვება სტუმრებს სხვადასხვა სპორტთან დაკავშირებით. რა შეეხება დისკუს პანელებს, ყოველ ანუ ორივე დღეს საღამოს გამართება, ეს იქნება სხვადასხვა სპორტის წარმომადგენლები ისაუბრებენ სპორტის მნიშვნელობას ცხოვრებაში, კვებასთან დაკავშირებით რჩევებს და ზოგადად როგორი მნიშვნელოვანია. სპორტის გარშემო იმ თემებზე იქნება საუბარი, რომ რაც უფრო მეტად დაგვეხმარება სპორტის აღქმაში, ჩვენ ყოველდღიურობაში, სპორტზე მორგებაში და ჩვენ უფრო განჯანსაღებაში და რაღაცა უკეთესი ჩვენი თავის აღმოჩენაში. და საუბრის მიწურულს მინდა ბავშთა ზონაზეც კითხო, ეს ალბათ ერთ-ერთი მანიშნებელია იმის, რომ ეს არის ღონისძიება, სადაც ადამიანებს შეუძლიათ ოჯახებით მივიდნენ და თქვა ოჯახის ყველა თაობის წარმომადგენელი დაესწროს და ყველასთვის იყოს საინტერესო რა მოხდება ბავშთა ზონაში. კი ბატონო, იდეა თავიდანვე ემსახურებოდა დიდწილად იმას, რომ აი ოჯახები, რომელიც მაგათა მშობლები, რომელსაც უნდათ რომ თავის შვილს სპორტთან შეხება ადრეული ასაკიდან ქონდეს და თქვათ არ ჩაერიონ მის გადაწყვეტილებაში, მოვიდნენ, მშობლებმა მოიყვანონ შვილები, აჩვენონ იქ სხვადასხვა სპორტული მიმართულებები და შემდგომ უკვე ბავშვ მეტნაკლებად წარმოადგენა შეექმნას და თავისი თავი დააკავშიროს რომელიმე კონკრეტულ სპორტთან. საბავშვო ზონაში იქნება ძალიან მარტივი სახალისო აქტივობები, რომელიც შეიძლება იყოს არასტანდარტული, ვთქვათ, ჭადრაკის დაფა ან სხვადასხვა სპორტების ის ელემენტები, რომელიც
არა კლასიკურად იქნება წარმოადგენილი, მაგრამ ბავშვისთვის სახალისო იქნება და რაღაცა ინფორმაციულიც იქნება ერთის მხრივ და გასართობიც აუცილებლად. რაც შეეხება თინეიჯერებს და მოზარდებს, მათთვის უკვე უშუალოდ ჩვენი წარმოადგენილი ორგანიზაციები მუშაობენ და უფრო რაღაცა შესაბამისად ასაკის მიაწვდიან ამ ინფორმაციას. ეს იქნება ვარჯიშთან დაკავშირებით, ეს იქნება ვთქვათ აღჭურვილობის მოხმარებასთან დაკავშირებით, მაგალითად სათხილამურო სპორტის ფედერაცია იქნება წარმოადგენილი, რომელიც მოყვება თუ როგორ შეიძლება მოიხმარო სათხილამურო ბატონი, თხილამური გაასწორო, მოაწესრიგო, ეკიპირება როგორი უნდა ქონდეს, აი ესეთი სპეციფიური სპორტები, რომელსაც განსაკუთრებული აღჭურვილობა ჭირდება. ძალიან საინტერესოა, რა თქმა უნდა, იქნება ძალიან სახალისო სპორტფესტი. მადლობა რეზი სტუმრობისთვის და იმედია, რომ ეს ფონიზება გახდება რეგულარული და ალბათ გააკეთეს მიზნად. კი ბატონო, მომავალში გეგმავთ, რომ ყოველწლიური იყოს, ვფიქრობთ, რომ გავიდეთ რეგიონებში და რაღაცა აი სპორტით მეტი ადამიანი მოვიცვათ და მეტი ადამიანი ჩავხვდოთ ამ ერთ-ერთ უნიშნალოვან სფეროში. კიდევ ერთხელ მადლობა სტუმრობისთვის და წარმატებას გისურვებთ ხადია. მოკლედ ვიცით ამ უქმეებზე, სადაც უნდა წავიდეთ დედაენის პარკში. ჩემი სახით შეემატა ამ ფესტივალს აუცილებლად. თან ამერიკული სპორტებიც იქნება, რაც ჩვენ ძალიან გიყვარს. კი ბატონო, დამატებით მოტივაცია ჩემთვის. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის.